მიჩეული ვარ იმას, რომ ვილაპარაკო იმ კანონპროექტებზე, რომელ კანონპროექტს ვიხილავთ, ამიტომ მე არ გავცდები ამ თემას. თუმცა ერთი რამ მინდა აღვნიშნო, რომ ამ გამოსვლას ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგებისთვის შეიძლება აზრი საერთოდ არ ქონდეს და რაღაცა წლის დაღვაც იყოს, რადგან რაც ვილაპარაკე მე კომიტეტის სახით, როცა გამოვედი და რაც ახსენი და ფიქრობ საკმაოდ ნათლად ახსენი, მათ შორის ეს იყო მიტინგებისა და მანიფესტაციების დრო, საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევაზე, რომ აქ უსაფრთხოების სამსახური ვერ მიიღებს მონაწილეობას, იმიტომ ეს უფლებამოსილება მას არ აქვს და არ ექნება, მაინც ამის მერე ისევ იმავე თემაზე იყო საუბარი. ის რაც შეეხება ამ სამსახურის უფროსის ექვსწლიანი ვადით არჩევას, რომ თურმე რატომ ხდება ეს, ნუ ჩავიხედოთ გნებათ კონსტიტუციაში, გნებათ სხვა კანონებში, რომ არა ერთი ინსტიტუტია, სადაც ინიშნებიან უფრო მეტი ვადით პარლამენტის მიერ, ვიდრე პარლამენტის უფლებამოსილების ვადა, 5 წლით, 7 წლით, 10 წლით. არიან ისეთ თანამდებობის პირები, რომლებიც თქვენი ხელისუფლების დროს დაინიშნენ ბატონებო თანამდებობას და დღესაც თანამდებობაზე არიან. ახლა ამისათვის შევცვალოთ ნორმა და მოდით ჩამოვწიოთ ასე, რომ პარლამენტის უფლებამოსილების ვადაზე ნაკლები ვადა იყოს. Ну ხომ არ იქნება ეს სწორი? და ის, როდესაც პოლიტიკური ინსტიტუტების უფლებამოსილების ვადაზე უფრო მეტი ვადით ინიშნებიან გარკვეულ ინსტიტუტებში პირები, ну რა ვქნა, მაგრამ სახელმძღვანელოებში წერია ესა, რომ ეს კეთდება სწორედ იმისათვის, რომ მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი ამ სახელმწიფო ინსტიტუტების დამოკიდებულება ქვეყნის პოლიტიკურ ხელისუფლებაზე. მაგრამ, ну, რა ვიცი, მე აღარ გავაგრძელებ უფრო მეტ საუბარს. უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ ბევრ რამეზე, რაც მოხსენებლისა, შემდგომ თანამოხსენებლების გამოსვლის შემდეგ იქნა ახსნილი, განმარტებული, ამის შემდეგ ოპონენტების გამოსვლისას დიამეტრულად საწინააღმდეგო რა ვითხრა, რომ აი ეს არის, არ არის ნათქვამი, ეს არ არის გაკეთებული, ეს ასე არ კეთდებაო. არა და რაც თქვენ ზუსტად იმის საწინააღმდეგო იყო ნათქვამი იქ. უბრალოდ ამას ვამბობ, იმიტომ რომ საზოგადოებამ მიაქციოს ამას ყურადღება და გაარჩიოს მტყვანი და მართალი. გმადლობთ.